წელს დაიწყეთ სწავლა თქვენ? მე 2018-ში. 2000. მე 2002 წელს აქ მქონდა ბოლოზარი, მე აქ სწავლობდი. ბოლოზარი აქ მქონდა, აი ამ სცენაზე 23 წლის წინ აქ ვიყავ. ისე რომ ცოტა შინაურულად გძნობ მეთქი თავს, იმიტომ თქვი. რა უყოთ ახლა, რაზე უნდა ვისაუბროთ? რა არის ბულინგი? მე დაჩაგვრა არ ჯობია ბულინგს. ბულინგი ხო იგივე ჩაგვრა. მე არ ჯობია ქართულად ვილაპარაკოთ. რა არის ჩაგვრა? და რა შემთხვევები გქონიათ თქვენ ამის? თუ თქვენთვის საინტერესოა ეს თემა. რა არის ჩაგვრა? თქვენი აზრით. აი თუ ყოფილა თქვენს კლასში ასეთი შემთხვევები. ყოფილა? აი ძირითადად როგორ ხდება ხოლმე რა, რის გამო? მაგალითად? მაინც? რის გამო? ნიშანი? დავუშვათ აი ვიღაცა 7-იანი მიიღო და არა 10-იანი და ამის გამო ჩვენ მას დავცინი ვართ. ჩაგრავთ ამის გამო? დავუშვათ აი ესეთი რამე ვთქვათ, რომ შეიძლება ადამიანმა აი სიტყვაზე ხელოვნებაში მიიღო 7-იანი და ჩვენ ამის გამო დავცინეთ. მაგრამ იგივე ბავშვმა შეიძლება ისტორიაში 10-იანი მიიღოს. ხო შეიძლება? ან შეიძლება მაგალითად საერთოდაც ისტორიაში 7-იანი მიიღოს. მაგრამ დერეფანში რომ ბავშვი დაინახა წაქცეული, ის წამოაყენა. მიეხმარა, მოეფერა, თუ სისხლი მოსდიოდა ხელიდან, მოწმინდა, დაამშვიდა. და რა ჯობია ესე იგი, კარგი ნიშნები გყავდეს თუ კარგი ადამიანი იყო. და მე ახლა მე თქვენ გეკითხებით, ის რომელიც სხვას ნიშნის გამო დასცინის და ჩაგრავს, ეგ კარგი ადამიანობაა? და რა გამოდის ესე იგი, ეს ჩაგვრელი, ვინც ჩაგრავს, ეს არა ადამიანურად იქცევა. ხო მართალი? ეს სულაც არ არის, ეხლა წარმოიდგინეთ აი სუსტი ადამიანი როა სიტყვაზე. იმას რო დაჩაგრავ, ეგ კი არ არის ვაჟკაცობა. ვაჟკაცობა ის იქნებოდა იმ სუსტს რო წამოაყენებდი, გვერდში დაუდგებოდი. რომ არავის არ მისცემდი იმის დაჩაგვის უფლებას. ეგ იქნებოდა ვაჟკაცობა. აი ვაჟაბშაველას რომ ლექსი აქვს. გახსოვთ ის კი არ არის ბიჭობაო. იცით ეგ ლექსი? შეგიძლიათ ვინმე თქვას? ეგ ლექსი რო გაიხსენოთ, შეგიძლიათ? იქ არის ვაჟაბშაველა ასეთ წინადადებას ამბობს. ის კი არ არის ბიჭობა, დამჩაგვრელებსაც წყალობდე, ანუ დამჩაგვრელებს ეხმარებოდა ბიჭობა ის კი არ არისო. ბიჭს მაშინ დაგიძახებდი, დაჩაგრულთათვის წყალობდე. ანუ დაჩაგრულს რო გვერდში დაუდგები, აი ბიჭობა და ვაჟკაცობა ეგ არის. თორე ადვილია, რომ დაჩაგრულს კი არ მიეხმარო, არამედ დამჩაგვრელს მიეხმარო. ეგ ადვილია. იმიტომ რომ დამჩაგვრელები უფრო ძლიერები არიან, ხო ეგრე გამოდის. ის სუსტია დაჩაგრული. შენ გეშინია რომ დაჩაგრულს გვერდში დაუდგე, რომ მე მეც არ დამჩაგრონ, მეც არ დამცინონ. ხო და შიშარა კაცი. ესე იგი ღირსეული კაცია? არა. და სინამდვილეში ნახეთ ვაჟაბშაველა რას ამბობს. ვინც დამჩაგვრელებს გვერდში დაუდგება, ეგ შიშარა კაცია. იმიტომ რომ ეშინია რომ თვითონაც არ დაიჩაგროს. ამიტომ ძლიერის მხარეს ირჩევს. მაგრამ ვაჟკაცობა და ღირსება ის არის, დაჩაგრულის მხარე ამოირჩიო. აი ვიღაცა სიტყვაზე, თუნდაც რასაც თქვენ ამბობდით, რა ქვია შენ? ლუკა. დავუშვათ ვიღაცას რაღაც ვერ გამოვიდა, ეს სიტყვაზე გამოვიდა დაფასთან, ლექსს ამბობდა და შეეშალა. რა მოხდა მე რომ შეეშალა? ჩვენ მას შეიძლება დავცინივართ. მაგრამ იქ ღირსეული იცი ვინ არის? ვინც ჩვენ გვეტყვის რომ რატო დასცინი ხართ? არ შეიძლება მაგის გაკეთება.
ეგ იქნებოდა ღირსეული საქციელი. ვინც მაგას გააკეთებდა. ესე რომ აი ჩვენ თუ გვინდა რომ ღირსეულად ვიცხოვროთ, ახლა წარმოიდგინეთ აი კლასში სადაც არის 20 ბავშვი, სიტყვა ზაი რამდენი ხართ კლასში? 28 ბავშვი. დაუშვათ ერთი ბავშვი მეორეს ჩაგრავს და ის 26 ამ დროს რას აკეთებს ხოლმე? აი რო უყურებს ამ ყველაფერს, ერთი რომ მეორეს ჩაგრავს, რას აკეთებს 26 ბავშვი? მასწავლებელს ეუბნება, მაგრამ მასწავლებელთან დაბეზღებაც არ არის ეგ. კი ბატონო, ჯერ იმ ბავშვთან უნდა მიხვიდე, ვინც ჩაგრავს და უნდა უთხრა, რატო აკეთებს მაგას. ესმით, ახლა პირდაპირ გაიქცე და მასწავლებელს უთხრა, ეგეც არ მგონია სწორი იყოს. იმიტომ რომ ახლა წარმოიდგინეთ, ვინც ჩაგრავს, იმის მხრიდანაც ხო უნდა შეხედო მდგომარეობას, არა? რომ შენთან მოვლენ და უშუალოდ შენ გეტყვიან, ეგ სულ სხვა. რო წავლენ და დაგაბეზღებენ, ეგ სულ სხვა რამე. ეგ დაბეზღებაც არ არის ღირსეული საქციელი. მაგრამ ახლა თუ ატყობ, რომ შენ ვერ შველი იმ ბავშვს, არა? მერე სხვა ამბავია. მერე იმისთვის რომ უშველო, მაშინ სხვის დახმარებაც გჭირდება. ამიტომ აი ყველაფერი უნდა იღონო, რომ რაღაცნაირად ადამიანს გვერდში დაეხმარა. თორემ სხვანაირად ადამიანი ღირსეული ადამიანი ვერ იქნება. ჩვენ შეიძლება მოგწონს ის, რომ სხვას დავწინივართ, სხვას ჩაგრავთ და ჩვენ ძლიერი გამოვჩნდებით. მაგრამ ეგ სიძლიერე სულაც არ არის. სიძლიერე ის იქნებოდა შენს ძალას რომ გამოიყენებდი იმისთვის კი არა რომ ადამიანი დაგენგრია, იმისთვის რომ ადამიანი აგეშენებინა და მისთვის რაღაცა გვერდში დგომა გამოგეხატა. მას დახმარებოდი, სუსტია და ვერ გამოსდის, მიეხმარე და გამოუვა. აი ეგ იქნებოდა ყველაზე ღირსეული საქციელი. მაგრამ ახლა აქ საკითხი ესეც დგას. მე მინდა თუ არა რომ ვიყო ღირსეული ადამიანი. ხო დაიღალე. დაიღალე. მე მინდა თუ არა რომ ვიყო ღირსეული ადამიანი. აი ეგ არის. აი ვინც ჩაგრავს, ყოფილი ხართ ესეთ სიტუაციაში, რომ თქვენ დაგეჩაგროთ ვინმე? არა? ახლა ნუ შეიძლება ვერავინ ვერ თქვას ეგ რომ ყოფილი ვარ. ყოფილი ხართ? და რას გძნობს? როგორ? ხო, აბა აი რას გძნობს? რას გძნობს ადამიანი, როდესაც სხვას ჩაგრავს? აი რა არის ამაში კარგი? უბრალოდ მითხარით, რა არის კარგი? აი დავუშვათ შენ დაჩაგრე სიტყვიერად დაჩაგრე და წავიდა ის და დათრგუნული ტირილი დაიწყო. და ჩვენ ეს გვიხარია? როგორ? აი მაგალითად მოდი ვიმსჯელოთ, მეც ხო ამისთვის ვარ, ვიმსჯელოთ, აი მაგალითად რა მიზეზი შეიძლება იყოს? წამოვა, ერთ ვიც მოусმინოთ წამო. დავუშვათ ვიღაცამ ცუდი სიტყვა გაკადრა, მაგას ამბობ? და როგორ უნდა მოვაგვაროთ მე საკითხი, დავუშვათ სიტყვიერად უნდა ეხლა დავუშვათ აი კლასიდან, მაგრამ მოდი კიდე უფრო სიღრმეში რო ჩავიდეთ და რატო გაკადრა ეგ ცუდი სიტყვა? აი მანდაც არის. მანდაც ძალიან დასაფიქრებელი, ტყუილად ხო არავინ არ ეხა ესე 60 წმედილზე დილა ადრიან დაგირეკა და ცუდი სიტყვა გითხრა სიტყვაზე. ეგრე ხო არ ხდება. შეიძლება იქ კლასში რაღაცა პატარა კონფლიქტი მოხდა რაღაცა და მე ყველაფერი ეს მივიდა იქამდე რომ ერთმა ცუდი სიტყვა უთხრა, მეორე გაღიზიან და მე კიდე იმე რაღაცა ხელით შეეხო და ესე ვითარდება. ხო და მაგ დროს ვამბობ ზუსტად იმას რომ დანარჩენი თანაკლასელები უნდა ყურადღებით იყვნენ. შეიძლება ის ორი გაბრაზებული როა, ვერ მოთოკონ თავისი ნერვები, თავისი ემოციები, სიტყვა ვერ გააკონტროლონ, რაღაცა ერთმანეთს ხელითაც შეეხონ, მაგრამ მე იცი რას ვამბობ, ის დანარჩენი თანაკლასელები რას აკეთებენ ამ დროს. ეგ ძალიან მნიშვნელოვანია და თუ ჩვენ მთელი კლასი ვეცდებით, რომ არავინ არსად არ იჩაგრებოდეს, იქ ვერავის დაჩაგრავს. იმიტომ რომ ეცოდინება რომ მე რო ეს დავჩაგრო, ამის უკან 26 ბავშვი დგას. და ესენი
ხარში დაუდგებიან დაჩაგრულს. და თუ ჩვენ ყოველთვის ვეცდებით, რომ დაჩაგრულს დაუდგეთ გვერდში, მაშინ ვერც ჩვენ ვერავინ ვერ დავჩაგრავს. აი მე თუ ვეცდები, რომ ყოველთვის დაჩაგრულის გვერდით ვიდგე, მაშინ იმ კლასში არავინ არ დაიჩაგრებ. ძირითადად ხო დაჩაგვრა მაინც კლასშია ხოლმე. ეხლა ვიღაცა მე-9 კლასელი მივა და მე-3 კლასელს დაჩაგრავს. ეგეთი რამე ხო არ ხდება. ძირითადად კლასში ხდება. ამიტომაც აი დანარჩენი ბავშვების იმ კლასში ყოფი დანარჩენი ბავშვების ესე იგი ღირსება იქნება ის, რომ ყურადღებას გამოიჩენენ. თუ იტყვიან, რომ ეგ ჩვენი საქმე არ არის, მაგან თვითონ მიხედოს თავის თავს და დაჩაგრულს გვერდს კაულიან და წავლენ. მერე სხვას დაინახავენ დაჩაგრულს, იმასაც გვერდით აულიან. მერე იცი რა მოხდება? შენც რო ვიღაცა დაგიწყებს დაჩაგვრას, აღარავინ შენი დამხმარე აღარ იქნება. გესმით? არავინ შენი დამხმარე არ იქნება. მაგრამ ჩვენ თუ ვეცდებით, რომ არავინ არ გამოგჩეს ყურადღების გარეშე, მაშინ ყველა იმედიანად იქნება. ყველა იმედიანად იქნება. ამიტომაც აი ეგეთ კლასში სწავლა იქნება ბედნიერება. ეხლა წარმოიდგინეთ აი, მოდი სალიკო. წარმოიდგინეთ, რომ კლასი სადაც შედიხარ და იცი რომ თუ რამე გაგიჭირდა, ყველა გვერდში დაგიდგება. ეგეთი კლასი ჯობია თუ ისეთი კლასი, რომ თუ რამე შეგეშალა, იქ ის გაიცინებს, იქ ის რაღაცა ცუდ სიტყვას წამოგაძახებს, იქ რაღაც. ეგეთ კლასში სწავლა ძალიან რთული იქნება. მაგრამ შენ რო იცი, რომ თუ სადმე რამე შეგეშალა, ვიღაცა თანაგი გძნობს, ისიც შეწუხდა შენს გამო. აი მაგალითად თქვენ რომ დაუშვათ აი სცენაზე ადიხართ ლექსს ამბობთ თუ მღერით თუ სხვა, თქვენზე მეტად თქვენი მშობელი ნერვიულობს. დედა ნერვიულობს, განიცდის ჩემს შვილს რამე არ შეეშალოს. ხო და ადამიანმა მეორე ადამიანის მიმართ აი ეს დედის გული უნდა იქონიოს. უნდა ინერვიულოს იმის გამო, რომ ნეტა ეხლა ამას არ შეეშალოს. აი დაფასთან გაიყვანა მათემატიკის მასწავლებელმა, უნდა გამოიყვანოს რაღაცა განტოლება, უნდა ამოხსნას. შენ იმას შინაგანად უნდა გულშემატკივრობდე. ეგ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შინაგანად შენ მის მხარეს იყო, ნეტა ამოხსნას, ნეტა გამოუვიდეს. ჩასაფრებული კი არ იყო, რომ ეხლა შეეშალოს და მოდი ჩვენ რაღაცა ვთქვათ. ეგ არ არის ღირსეული საქციელი. შენ რას კაი საქციელი იქნებოდა? კაცის ღირსება, კაცისაც, ქალისაც იმაზე კი არ არის დამოკიდებული ბავშვობა, როგორ გამოიყურება გარეგნულად. სულ ერთია გარეგნულად როგორ გამოიყურება, თავარია შინაგანად როგორია ადამიანი. და შინაგანად როგორიც არის ადამიანი, ეგ გამოჩნდება მის სიტყვა პასუხში. ეგ გამოჩნდება მის ქცევაში, მის ურთიერთობებში ადამიანებთან. ეგ ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ რა არის იცით, ჩვენში არის ბევრი სისუსტეები და მიდრეკილებები ცუდისაკენ. ეხლა მაგალითად თქვენ შორის თუ არიან ისეთი ბავშვები, რომლებიც ახსარებას ამბობენ, ეზიარებიან, ეგეთი ბავშვი უფრო მეტად შინაგანად იწმინდება. შინაგანად უფრო იწმინდება. ეხლა მაგალითად აი შენ ბოლოს ხელები როდის დაიბარნე? ერთი კვირის წინ? აბა დღეს? აუ და იმიტომაც აგ სუფთა ხელები. ერთი კვირის წინ რო დაგებანა რა იქნებოდა? და ერთი წლის წინ რო დაგებანა? ხო მით უმეტეს. ხო და ნახე რას ვამბობ ლუკა. ადამიანის სულიც ეგრეა. თუ ერთი კვირის წინაც ახსარებას ამბობდი, ორი კვირის წინაც, სამი კვირის წინაც, შენ ნანობს, შენ სწოდებს და ღმერთი განწმენთ შენს გულს. და შენი განწმენდილი გული მერე სხვებსაც ახარებს. მაგრამ თუ ადამიანი არ ამბობს ახსარებას, მისი გული და სული არ იწმინდება და მერე იცი როგორია ეგეთი ადამიანი, ცუდ სიტყვასაც ამბობს, სხვისით შეშურდება, ვიღაცის დაენანება კიდე, სადღაც ბილდ სიტყვას იტყვის, ვიღაცას კიდევაც დაჩაგრავს და ასე შემდეგ. ქრისტიანი კიდე იმას ნიშნავს, რომ ქრისტეს უნდა ბაძავდეს. ეხლა თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ ქრისტეს ვინმე დაიჩაგროს? ხო შეუძლებელია. პირიქით ქრისტე სწორედ დაჩაგრულთათვის მოვიდა და ჩვენთვის ჯვარს ეცა. ჩვენ იმდენად შეგვიყვარა, რომ ჩვენთვის ჯვარს ეცა. წარმოიდგინეთ. და ჩვენ ახლა ერთმანეთისთვის აი რას ვაკეთებთ?
და ამიტომ ადამიანს თუ უნდა რომ ქრისტიანი იყოს, ეხლა ხო აბსოლუტური უმრავლესობა თქვენი შეიძლება სულაც ყველა მონათლული ხართ, ხო მართალია, ხო მართლმადიდებლურად მონათლულები ხართ და ამბობთ რომ ქრისტიანები ვართ. ეხლა მე თქვენ გეკითხებით, რა არის ქრისტიანობა? რითი განსხვავდებით არა ქრისტიანისგან? რითი განსხვავდებით? აბა მითხრა. ხო, კი ბატონო, დიდი გაუკუღმართება. მე იცი რას ვამბობ? დაუშვათ, სახელი რა ქვია? ქეთა. რამდენი წლის ხარ? 12 წლის ბავშვი შენს გვერდით მეზობლად იზრდება, რომელიც არ არის მონათლული. და არც აპირებს, რომ არც სხვა რელიგიის წარმომადგენელი არის, უბრალოდ არ არის მონათლული. შენ ამბობ, რომ ქრისტიანი ხარ, ის არ ამბობს, რომ ქრისტიანია. შენ რითი უნდა განსხვავდებოდე? რა არის შენი განმასხვავებელი მთავარი? რას ქვია ქრისტიანი? რას? აბა? კარგი, სულიერ სიმშვიდეს გრძნობს. კიდე რა არის? აი ქრისტიანი როგორი უნდა იყოს? აბა? არა უშავ, არის ჯავრო, აბა შენ? კეთილშობილი. რატო უნდა იყოს კეთილშობილი ქრისტიანი? მაინც და მაინც ქრისტიანი. აი შენგენაცვალი, ქრისტეს უნდა მიბაძოს. თავარი ეგ არის. დანარჩენი მერე. თავარი ისაა, რომ ადამიანი ქრისტეს ბაძავდეს. ქრისტიანი მაგიტო ქვია, ქრისტიანი ქრისტეს მიმდევარს ქვია. ეხლა მაგალითად აი ბიჭებს ფეხბურთი ხო გიყვარს. რომ გინდა რომელიღაც ფეხბურთელს მიბაძო. შენ ხო ცდილობ, რომ მისნაირი მოძრაობები ისწავლო. მაინც და მაინც ახლა გარეგნულად შეიძლება ვიღაცამ მესის და რონალდოს გარეგნულად მიბაძოს, ისეთი ვარცხნილობა დაიყენოს, მაგრამ საერთოდ აზრზე არ იყოს თამაშის. ადამიანმა მხოლოდ გარეგნულად კი არ უნდა მიბაძოს ქრისტეს, არამედ შინაგანად უნდა მიბაძოს. და რითიც დავიწყე საუბარი, ქრისტე არასოდეს არავის არ დაჩაგრავდა და არასოდეს არავის დაჩაგრავს. პირიქით გაჭირებულს დაეხმარება. რა უნდა? რა? წავიდეთ. ცოტა ხანით წავიდეთ, კაი. ცოტა ხანი ჩამოჭიქით და წავიდეთ, კაი. ანუ ჩვენ თუ გვინდა რომ ქრისტიანები ვიყოთ, უნდა ვიცოდეთ ქრისტე როგორია. ჩვენ თუ არ ვიცით ქრისტე როგორია, ახლა წარმოიდგინე, რომელი ფეხბურთელი გიყვარს შენ? ნეიმარი. და ნანახი არ გქონდეს ნეიმარის თამაში, მიბაძავ? აი როგორ მიბაძავ? ხო გამორიცხული. ჩვენ თუ გვინდა რომ ქრისტიანები ვიყოთ და ქრისტეს შესახებ არაფერი არ გაგვიგონია, როგორ იქცეოდა ამა თუ იმ შემთხვევაში, როგორ მივბაძავთ? ვერ მივბაძავთ. და იმისთვის რომ გავიგოთ ქრისტე როგორ იქცეოდა, ნახე რა უნდა გავაკეთოთ. ერთი ის რომ ადამიანმა სახარება უნდა წაიკითხოს. სახარებაში წერია ქრისტეს შესახებ. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი რამ ადამიანმა წმინდანთა ცხოვრება უნდა წაიკითხოს. რატო იცი? იმ წმინდანებმა რამდენადაც შეძლეს მიბაძეს ქრისტეს. ანუ ცხოვრებისეულად აი როგორ გამოვლინდა რომ მათ ქრისტეს მიბაძეს, ეგ წერია წმინდანთა ცხოვრებაში. აი როგორ შეიყვარეს ადამიანი, როგორ უერთგულეს, როგორ დაიცეს, საკუთარი თავი როგორ დაიცეს ამ წუთისოფლის სიბილწისგან, ამაოებისგან და ღირსეულად გაატარეს ცხოვრება. ჩვენ წმინდანთა ცხოვრებაში ამას დავინახავთ, ესე იგი. ზოგი, ესე იგი მოწამეობრივად აღესრულა, ანუ თავისი სიცოცხლეც კი გაწირა, რომ ქრისტეზე უარი არ ეთქვა. რომ ქრისტიანად დარჩენილიყო ბოლომდე. ესმით, აი თავი შეწირეს ამისთვის. იმდენად შეიყვარეს ქრისტე. ეხლა ჩვენ რო ჩვენს თავს დაუსვათ შეკითხვა. ქრისტიანობის გულისთვის, ქრისტეს გულისთვის ჩვენ შეგვიძლია რამე გავიღოთ? აი მათ სიცოცხლე გაიღეს. ჩვენ შეგვიძლია რომ დაუშვათ რამე გავიღოთ? აი საკუთარ თავს უნდა კითხოს ადამიანს. სიტყვაზე ვამბობ. თუნდაც ის რაც ჩვენმა მეგობარმა თქვა, ვიღაცამ ცუდი სიტყვა გითხრა. შენ შეგიძლია რომ ქრისტეს სიყვარულისთვის მოუთმინო და აპატიო? აი ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი.
ეხა სათქმელად იცი რა ადვილია, ძალიან ადვილი, მაგრამ როდესაც შენ ფაქტის წინაშე დადგები, რომ ვიღაცა ცუდად მოგექცა, არა, ვიღაცამ მოგატყუა, ვიღაცამ რაღაცამ ზაკრულად რაღაც გაგიკეთა, შენზე ცუდი ილაპარაკა სადღაც, აი აქ ჩნდება შენი ღირსება. შეგიძლია რომ ქრისტეს გულისთვის აპატიო თუ არ შეგიძლია. ანუ ჯერ პირველი სანამ შეგიძლიაზე იქნება საუბარი. გინდა რომ აპატიო თუ არ გინდა რომ აპატიო. თუ გინდა რომ აპატიო, ესე იგი შენ ცდილობ რომ ქრისტეს მიბაძო, მაგრამ იცი რას აღმოაჩენ? აღმოაჩენ რომ პატიება ეგრე ადვილი არ არის. აღმოაჩენ რომ აი შინაგანად გულში დიდი დუღილი მიმდინარეობს, რომ 1000 აზრი მოგდის, რომ მოდი შენ ახლა სამაგიერო გადაუხადე. მოდი შენც რაღაცა ისეთი გაუკეთე, რომ გული ატკინო, რაღაცა მწარე სიტყვა უთხარე. ეს ეშმაკისგან მოდის და ჩვენი დაცემული ბუნებაც ამას ხარს უბამს. ამას აღმოაჩენ. და რა უნდა ქნა ამ დროს იცი? როდესაც ატყობ, რომ შენ ვერ შველი შენს თავს ვერაფერს, გინდა რომ აპატიო, მაგრამ ვერ პატიობ. აი იქ უკვე ახსარება ძალიან მნიშვნელოვანი. რომ თქვა რომ ღმერთო მაპატიე რომ მე ესეთ ცუდი ფიქრები მაქვს მოყვას ის შესახებ რომ ვერ პატიობ. ან დაუშვათ ვიღაცამ დახმარება გთხოვა. ქრისტე ვინმეს დახმარებაზე უარი უთხრა? არასოდეს. და ჩვენ როდესაც დახმარებას გთხოვენ, ჩვენ თუ გვინდა რომ ქრისტიანი ვიყოთ, არა? უნდა მიეხმარო. მაგრამ იქაც აღმოაჩენ რომ გეზარება ეს გააკეთო. ან გენანება ვიღაცა დახმარებას გთხოვს და შენ გენანება ფიქრო მე რო აღარ მეყოს, მე რო აღარ დამრჩეს და ხელგაშლილი არ ხარ მის მიმართ. და ძუნწი ხარ დაუშვათ. და თუ ჩვენ ამ წოდებს ჩვენში აღმოვაჩენთ, კი არ უნდა შეგვეშინდეს, ჩვენ ეგეთები ვართ. მაგრამ ჩვენ თუ ახსარებას ვიტყვით, აი როგორც ლუკამ რო დღესაც დაიბანა ხელები და სუფთა აქვს, აი გახსარება განწმენს ადამიანის გულს. მაგრამ ვინც იტყვის რომ მე ცოდვა არა მაქვსო, ის თავის თავს ატყუებს. ცოდვა ყველას აქვს. ახსარება ყველას ჭირდება. გულიდან რომ გამოიტან იმ ყველა ჭუჭყს და უბედურებას, შენი გული გასუფთავდება. აი მაგალითად ახლა ამ ოთახში რომ წავიდეს, აი მაგალითად ეს ვაჟკაცი წავიდეს და სადღაც რაღაცა ჭუჭყიანი ნივთი იპოვოს და შემოიტანოს დადოს. მერე ეს გოგონა წავიდეს იქ კიდე რაღაცა მყრალი, აი გაფუჭებული თევზი რო აკროლდება ხოლმე სიტყვაზე, ან რაღაცა ესეთი, ან სადმე კატაროა ხოლმე მკვდარი და რას უნიუდის ხო? სადღაც იპოვა და მოიტანა და ეგ დადო, პიანინოს თავზე დადო ეს. მერე კიდე სხვა ესეთი და ცოტა ხანში ეს ოთახი რას დაემსგავსებს? სიბინძურე იქნება, სიმყრალე იქნება, აქ შემოსვლა არავის არ მოუნდება, ხო მართალი? ეგეთია და კარებს რო გააღებ, აქედან ხო სიმყრალე გადის. და ადამიანის პირიდან რო ცუდი სიტყვა გამოდის, ეგ იგივე ის სიმყრალეა. ჩვენი გული რითიც სავსეა, პირიდან ზუსტად ის გამოდის. ამიტომ რა უნდა გააკეთო, იცი? თუ ოთახში რაიმე ესე დაბინძურებულს ნახა, უნდა გაიტანო და გადაყარო, ეგ არის ახსარება. თუ გარეთ რაიმე ლამაზ ყვავილს იპოვი, იქ იასამანს შემოიტან, იქ ვარდს შემოიტან, იქ სხვა რაღაცა ლამაზ აი სუვენირს შემოიტან, დაადებ, გაამშვენებ. ამ ოთახში იქნება კეთილსურნელება. სასიამოვნო იქნება აქ შემოსვლა. კარსაც რო გააღებ, სასიამოვნო სურნელება გავა, ხო მართალია და ადამიანის ბაგეთ ზუსტად იმას მიეტყველებს, რაც მის გულშია. ვიღაცა რო ლამაზად საუბრობს, ესე იგი ეგეთი ლამაზი გული აქვს. ვიღაცა რომ ესე იგი წაქცეულს წამოაყენებს და მანუგეშებელ სიტყვებს ეტყვის, ესე იგი ეგეთი ტკბილი გული აქვს. გესმით რაშია საქმე? ხო და მაგას ახსარება ჭირდება, რომ ჩვენი გულიდან ის სიბინძურე გავიტანოთ და რაც კარგია ის სათნოებები, კეთილი თვისებები ადამიანის გულში დაინერგოს. და მერე იქნები ყველასათვის სასიამოვნო ადამიანი. ყველა შენთან მეგობრობა მოუნდება და უპირველეს ყოვლისა ღვთის წინაშე იქნები სწორად და ღირსეულად მაცხოვრებელი. აი და ეგ იქნება ქრისტიანობა. ქრისტესადმი მიბაძო. აი ქრისტესთვის ქრისტე არის თამდაბალი. თამდაბლობა იცი რა არის? რო არ ამაყოფ, რომ აი მე ეს გავაკეთე, მე ესეთი მაგარი ვარ, მე ამ ადამიანს ჯობი ვარ, მე იმაზე უკეთ თქვი ლექსი თუ იმაზე უკეთესი ნიშნები მაქვს და ასე შემდეგ.
რომ მიხვდები რომ ყველაფერი ღმერთის წყალობით არის რა თქმა უნდა შენი შრომით მაგრამ იმით რომ ღმერთი მოგეშველა ქრისტე არის კეთილი შენ თუ ეცდები რომ მიბაძო შენც ქრისტიანი იქნები კიდე რა შეგიძლიათ აი თქვათ უფლის თვისებებიდან ან რა გაგიგონიათ ან თქვენი აზრით ქრისტე როგორ დაახასიათებდით აბა მითხრა შეიძლება დიახ ადამიანს თბილი გული რო კონდეს ქრისტეს რო შეეროდეს და მონათლული არ იყოს ეს ქრისტიანად არ გამოყავს რა არის იცით თუ ადამიანი გულწრფელია და ცდილობს რომ ღვთის წინაშე სწორად იცხოვროს ის აუცილებლად მივა მონათლამდეც ქრისტე არ დატოვებს ისეთ ადამიანს აუცილებლად მივა იქამდე და მაცხოვნებელი ჩვენი არის ქრისტე ქრისტეა მაცხოვარი ჩვენი კარგი საქმეები კი არ გადაგვარჩენს ჩვენ ქრისტე გადაგვარჩენს მაგრამ ეს კარგი საქმეები რაზეც ახლა ვლაპარაკობთ ეს არის ჩვენი მხრიდან უფალს ამით ვეუბნებით რომ უფალო აი ჩვენც ვცდილობთ რომ ესე იგი შენთვის სათნოთ ვიცხოვრო ჩვენ ამით ვცდილობთ რომ შენი ერთგულები ვიყოთ გესმით თორე ეს კარგი საქმე ის რომ ვიღაცას ხაჭაპური მოუტეხენ სასუფეოს ეს კი არ დაგამკვიდრებინებს ეს შენი მცდელობაა რომ უფალ შენი ერთგულება დაანახო მაგრამ ჩვენი მაცხოვნებელი არის მხოლოდ და მხოლოდ იესო ქრისტე ჩვენი მაცხოვარი მოდი ქრისტეს თვისებებზე ვისაუბროთ აი თქვენი აზრით როგორია ქრისტე იცი რატო ამბობ ბოდიში იცი რატო ამბობ ჩვენ ხო ვთქვით რომ ქრისტიანობა ქრისტესადმი მიბაძოა და მოდი ვთქვათ ჩვენი აზრი როგორი თვისებები აქვს ქრისტეს აი მოდი გოგონა შენ ზოგჯერ მამას არის ეკლესიაში და არ შევანდოთ მეანაი ან მაგას ამბობ ხოლმე რომ თავი აბარებდა ზოგ შენ თავი აკეთებს რომ ჩემზე დასწროს ასვლა რა რა არის იცი ჩემო საყვარელო ეხლა ნახე როგორი ამბავია დაუშვათ შენ აი ქორწილში რომ მიდის ადამიანი იქ ხო თავისი წესი აქვს რომ ესე უნდა გამოეწყო ახლა ქორწილში რომ მიხვიდე ფეხბურთის ფორმით სწორი იქნება აი არა ხო ამბობ თავარია ტაძარში კარგი გულით შეხვიდე და რა მნიშვნელობა აქვს რაღაცა ქორწილში შენ ძალიან კარგი გულით შეხვედი მაგრამ ფეხბურთის ფორმა გაცვი ან მაგალითად ზღვაზე წახვედი საბანაოდ და აი ზამთრის თბილი ქურქი გაცვია ეგრე უნდა ჩახვიდე და იბანაო მაგრამ კეთილი გული გაქვს სწორი იქნება აი ეხლა უბრალოდ შენ წარმოიდგინე კარგად ჩაფუთნული ხარ ესე ყურებიანი ქუდი გახურავს და მიდიხარ რომ აუზში უნდა იბანაო სწორი იქნება იცი რატო ამბობ ყველაფერს თავისი წესი და რიგი აქვს ტაძარში მისვლას თავისი წესი და რიგი აქვს იმ შენ კეთილ გულს ვინმე კი არ წაგართმევს ის რა თქმა უნდა მთავარია შინაგანად იყო ესეთი მაგრამ გარეგნულ ფორმასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დაიღალე კარგი მაით მინდა მე რაცავად გამახსენე და პირამიდები ვიყიდოთ აბა გოგონა რომელიღაც ხელს იწერდა იქნებოდა ის უფრო ზანაჯერაც მოგწევს ყოველს კეთილად ჩემი კეთილად უნდა სამაგიერო არ უნდა გადაუხო თუმცა სახელი რა ქვია ლიზა თუმცა აი როგორც წეღანას თქვი ეგ ადვილი არ არის მაგრამ ქრისტიანობა ეგ არის რომ შენ ქრისტეს მიბაძო შენ სამაგიეროზე არ იფიქრო პირიქით თუ ეცდები რომ სიკეთე გაუკეთო რას აღმოაჩენ იცი სიკეთით გადაუხავ და მე ის ადამიანი დაფიქრდეს მიხვდეს იქნება და შენ დიდი მეგობარი შეიძინა აი ვიღაცამ ცუდი სიტყვა გითხრა ვიღაცამ შენზე ცუდად ილაპარაკა სადღაც და შენ რომ მიხვიდე და აი დავუშვათ რაღაცა შოკოლადი მიართვა და აჩუქო ერთხელ დავუშვათ მან კიდე სხვა დროს კიდე ილაპარაკა ცუდად შენ კიდე კარგად მოექცე კარგი თქვა მასზე და კიდე რაღაცით გაახარო აი კალამი აჩუქო სიტყვაზე ის ხო სადღაც დაფიქრდება მე ამ ბავშვზე ესე ცუდად ვლაპარაკობ და ის კიდე სულ ესე სიკეთით მეკცევა სადღაც სინდისი შეაწუხებს და ვეღარ იზავს შენზე ცუდს ვეღარ იტყვის პირიქით თქვენ შეიძლება ძალიან დამეგობრდეთ მაგრამ შენ თუ იზავდი იმას რომ მან რო ცუდად ილაპარაკა შენ ცუდი თქვა მასზე
ეს გაგრძელდებოდა მისი მხრიდანაც და შენი მხრიდანაც. თქვენ შორის არ იქნებოდა ეს თანხმობა. აბა რა, ხო და სადაც ზიზღი და უსიყვარულობა, იქ ეშმაკია ჩვენ შორის. და სადაც სიყვარულია, ურთიერთგაგება, პატიება, იქ ქრისტეა ჩვენ შორის. რისიზარი იყო, ხო არა მოგვეწურა დრო. აბა კიდევ როგორი თვისებების, ერთი ის აი რაც გოგონამ თქვა ძალიან როგორ ახარ მეგობარო? არა მიშას. ძელი ნაცნობი შემხდა. აბა თავმდაბალი, კი ბატონო, აი თავმდაბლობით უნდა ჩვენ მივემსგავსოთ. მიმტევებელი, კეთილი. ოღონდ სიკეთეს თავისი ფორმა აქვს გაკეთების, ის კი არა სიკეთე როგორ? არც უნდა შენთვის ჩუმად უნდა გააკეთო და არც უნდა დააყვედო. დაუშვათ შენ ვიღაცა სიკეთე გაუკეთე და ის მერე ცუდად მოგექცე. ეგეც არ შე. არც მაგისთვის კი ბატონო რომ მოველოდეთ უკან დაგვიბრუნდეს. ხო გახსოვთ, ერთი კაცი ორმოში რო ჩავარდა და რო ამოიყვანა მეორემ. გზაში რო ამბობს, აი რა კარგი გაგიკეთე რომ ამოგიყვანა 1,7,065 ჯერ უთხრა. თუ სწორად დავთვალე. ხო და წავიდა და ისე ორმოში ჩახტა, აღარ მინდა შენი გაკეთებული სიკეთე. ეგრე არ უნდა გააკეთო. უნდა ჩუმად გააკეთო. ისედაც ჩუმად რომ გააკეთებ, ის თავის დროზე გამომჟღავნდება აუცილებლად. და შენს თვალში უფრო დაფასდება ის ადამიანი. ეგრე არ არის? სალიკო, ეგრე არ არის? კიდევ რითი მივემსგავსოთ ქრისტეს? პატიებით, აი რაც ლიზამაც თქვა. კი ბატონო, ეგ ძალიან მნიშვნელოვანი რამე თქვა. ჩვენ თუ პატივს ვცემთ მხოლოდ მაშინ ადამიანს, როცა თვითონაც კარგად გვექცევა, მაშინ რა გამოდის? ჩვენი ქრისტიანობა მის ქცევაზე ყოფილა დამოკიდებული. გესმით? მაგრამ მიუხედავად მაინც ყველა უყვარს. ხო, აი გარასწორი. ეხა მზე რო ამოდის. განა კეთილისა და ბოროტის ადამიანის მიწას ერთნაირად არ მოაფენს ამ სხივებს. ღმერთიც ეგრეა. ყველას ერთნაირად წყალობს ესე იგი. ყველა ერთნაირად უყვარს. მაგრამ ჩვენ ზოგიერთი ვიღებთ მის წყალობას და ზოგი ვერა. იცი რატო? ეხა მაგალითად ზოგი თუ მზეს მიეფიცხებოდა და დათვებოდა რა. ზოგი თუ წავიდოდა და სადღაც ხის ჭრდილში დადგებოდა და იტყოდა მცივა, ვისი ბრალი იქნებოდა? აბა რა. ხო და აქაც ესეა. შენ თუ უფალს გულს გაუხსნი, მისი სითბო შენს გულში ჩაიღრება და შენ ბედნიერი იქნები. შენ თუ უფალს გულს არ გაუხსნი და იტყვი რომ მე ცუდად ვარ, უხასიათოდ ვარ, უბედური ვარ. წმინდა პაისი ათონელი როგორ ამბობდა, ადამიანებმა ღმერთი თავისი გულიდან გააგდესო და ეხლა კითხულობენ, სად არის ღმერთი? და გულში შენ თუ არ შემოუშვი ღმერთი, ის ძალით არ შემოვა. აი ესე ამბობს წინასწარმეტყველი, რომ ივანეს გამოცხადების წიგნში ასე წერია, რომ ყოველი ადამიანის გულის კართან მდგავარო უფალი ამბობს და ყოველ თქვენგანს უკაკუნებს უფალი გულის კარზე. თუ ვინმე გაუღებს, უფალი შემოვა ადამიანში და თუ არ გაუღებთ, არ შემოვა. ის ძალით არ შემოვა. იცი რატო არ შემოვა? ღმერთმა ჩვენ თავის ხატად და მსგავსად შეგვქმნა და ჩვენ მოგვანიჭა არჩევანის უფლება. შენ შეგიძლია აირჩიო ღმერთთან ერთად ყოფნა, შეგიძლია აირჩიო უღმერთოთ რო იყო. ეს შენი არჩევანი და ღმერთი ამ არჩევანს ძალიან დიდ პატივს სცემს. შენ დაგიტოვა ეს ასარჩევად. იცი რატო? თუ ამ არჩევანს არ დაგიტოვებდა, უბრალოდ შენ იძულებული იქნებოდი რომ ღმერთთან ყოფილიყავი და იძულებით კიდე რადგან ახლა წარმოედგინეთ აი რომელიმე თქვენგანს შეყვარებული რო ყავდეს და დაუშვათ მეორე დაუშვათ ბიჭს გოგონა უყვარდეს და ამ გოგონას არ უყვარდეს და უბრალოდ სხვა გზა ერთ ოთახში რო ჩაიკეტონ უბრალოდ და სხვა გზა არა აქ ამ გოგონას უბრალოდ ვერ გადის ამ ოთახიდან და არ ჯობია რომ კარი გაუღო და თუ უნდა დარჩენა დარჩეს და თუ არ უნდა წავიდეს
და თუ ღია კარის შემთხვევაში მაინც დარჩებოდა, ესე იგი მართლა ყვარები ხარ. და თუ იმიტომ რჩება უბრალოდ რომ კარი დაკეტილია და ვერ გადის, მაშინ ამითი მიხვდები რომ უყვაროა რა? ვერ მიხვდები. ამიტომ კარი გაგიღო უფალმა, გითხრა, თუ გინდა წადი, თუ გინდა დარჩი. შენზეა დამოკიდებული უფალთან დარჩები თუ არა. სულ ყვები ხოლმე, ესე იგი. უნივერსიტეტში სწავლის დროს ცოტა მოусვენრობდით ლიფტში და ვიჭები და გაიჭედა ეს ლიფტი. და ახლა შემკეთებელი მოვიდა ჩვენ შიგნით ვართ ჩაკეტილები და ცოტა ხანიო აქ იყავით არსადარ წახვიდეთო ხელსაწყოებს მოვიტანო და გაგიღებთო და ეხლა რა რომ მოვიდა და ჩვენ რო შიგნით დავხვდით, იმიტომ დავხვდით რომ იმას დაუჯერეთ? სხვა გზა არ იყო, ვერ გამოვიდოდ. აი ღია ლიფტში რო ეთქვა რომ ცოტა ხანში მოვალ და დამელოდეთო და მართლა იქ დავხვედრილიყავით, ეგ უკვე ჩვენი არჩევანი იქნებოდა. ხო მართალი? ახლა გაჭედილები ლიფტიდან სადღაც წავსულიყავ. როგორ? არა, ზოგადად ვამბობ. კიდე რა ვთქვათ, აბა? თქვენ ხო არა გაქვთ რამე შეკითხვები ბავშვებ? კიდევ ერთხელ გურჩიოთ აი ბავშვებს, ვინც არ არის ჩაგვრის მომხრე, მაგრამ ჩაგვრის გავლენის ქვეშ არის და ვერ ეცნია ამ დეგებაში, მაგრამ შეიძლება არ ეხმარებოდეს მის ჩაგვრას. აი რა უნდა გააკეთონ? რა უნდა გააკეთონ და ხმა უნდა ამოიღონ. მაგრამ მეორე მხარე კიდე რა არის, ნახეთ, ის ჩაგვრელიც რაღაცა მიიყვანა იქამდე. ისიც შემთხვევით კი არა, რა ოლიზა? ზოგჯერ ჩაგვრული და ჩავსება ნიმასი რაღაცა პროფესიონალს უწევს ხოლმე ზოგჯერ. აი, უკეთესი არის რომ უთხარი და რომ გავუკეთოთ. ნახელიზა ყველაზე მთავარი, აი რაც ჩვენ ვილაპარაკეთ, რომ შევაჯამოთ. ერთი ესეთი წესი უნდა არსებობდეს თითოეული ჩვენგანის, ამას ეწოდება სახარებისეული ოქროს წესი. რომ მოეკეცი სხვას ისე, როგორც შენ გინდა რომ მოგექცეს. აი ამ ერთ წინადადებას თუ ყველა გაითვალისწინებს, არავინ არავის დაჩაგრავს. თუ დაჩაგროს იპოვის, ყველა მიეხმარება. იმიტომ რომ დაფიქრდი, როგორც მე ვექცევი სხვას, მე რო ესე მომექცენ, მომეწონება? თუ არ მომეწონება, არც მე არ უნდა მოვექცე და თუ მაინც ასე ვექცევი, ეგ ჩემი მხრიდან უკვე ცოდვაა, ეგ უღირსის აქციელი. თუ ყველას ისე ვექცევი, მე რომ მომეწონებოდა, მომქცეოდა სხვა, ეგ ღირსეულის აქციელი, ეგ ღვთისმადლი. აი აქ გადის ადამიანის ღირსების ზღვარი. შენ როგორ აკეთებ ამ დროს? რას აკეთებ სხვისთვის და რისგან იკავებ თავს? აი ძალიან მნიშვნელოვანი. ეს ერთი წინადადება სრულიად შეცვლიდა თითოეული ჩვენთაგანის ცხოვრებას. რომ ყველა ეს გაითვალისწინოს, მაგრამ ამის გათვალისწინება ეგრე ადვილი არ არის. ამიტომ ადამიანი დადის ეკლესიაში, აღსარებას ამბობს, ლოცულობს, მარხულობს, ეზიარება, რომ აი ამ წინადადების გათავისება და შესრულება შეძლოს. და ვინც ცდილობს, რომ საეკლესიო წესით აღსარებას და ლოცვას და მარხვას იმ ადამიანში ნელ-ნელა ჩაინერგება ის სათნოებები, აღმოიფხრება ის ცოდვები, აი როგორც წეღარო ოთახზე ვამბობდით, აქედან სიბიძურე გავა და კეთილსუნდელება დამკვიდრდება. ამიტომაც არის საჭირო რომ ადამიანი ეკლესიურად ცხოვრობდეს. იმიტომ კი არა რომ დაუშვათ რაღაცა მექანიკურად გაშინაარსებულად უნდა აკეთებდეს ამას და ეს ეხმარება ადამიანს. კარგით, რო აღარ გადაგღალოთ, თუ შეკითხვები არა გაქვთ, თავს აღარ შეგაწყენთ, ისეაც დაღლილები იქნებით. არა? კი ბატონო, მე მზათა ვარ. მე მზათა ვარ. აბა ლიზა. აი მაგას ვამბობ ზუსტად. ჩემ თავარია პირველი შეკითხვა დაუსვა შენს თავს. მინდა თუ არა რომ ვაპატიო. თუ გინდა რომ ვაპატიო. მე ნელ-ნელა
უნდა ეცადო რომ აპატიო. შეიძლება ერთბაშად ეს არ გამოგივიდეს, მაგრამ უკვე სურვილი რომ გინდა აპატიო, აი პირველი რა უნდა გააკეთო სიტყვაზე. უნდა აირჩიო და მე ნახე რა უნდა ქნა ლიზა. შეიძლება გულში ეს ბობოქრობა გაქვს კიდე რაღაცა, მაგრამ პირველი ის უნდა გააკეთო რომ არავის არ უნდა უთხრა ამის შესახებ. შენთვის დაიტოვო, არსად არ ილაპარაკო ამის შესახებ. ეხლა მაგალითად აი ცეცხლი რო აანთო რაიმე ჭურჭელში. დავუშვათ სანთელი აანთე. იმას თუ თავს დაახურავ, რა მოუვა? ჩაქრება. ადამიანის მრისხანებაც ესეა. თუ შენ შიგნიდან მრისხანება გაქვს, მაგრამ პირიდან არ გამოუშვებ ამ სიტყვებს, არავის არ ეტყვი, არც იმას არ ეტყვი, ნელა ეს მრისხანება ჩაცხრები. აი ეს უნდა გააკეთო. აი მაგალითისთვის ვიტყვი, ხო არის ხოლმე გაზიანი სასმელები და დავუშვათ რომ შეანჯღრიო ეს გაზიანი სასმელი და უცბად რო თავი მოხადო, რა მოხდება? აი გამოასხავს და ადამიანი არ გავს ხოლმე ამას მრისხანეროა და მე აფრქვევს, აკეთიკით, უც სიტყვებს, ყვირილს, ყველაფერს. ამ დროს რა უნდა გააკეთო? უცბად არ უნდა მოხსნა. უნდა დააცადო, ცოტა ხანი დამშვიდეს ეს. მერე ნელ-ნელა უნდა მოხსნა, ხო მართალი? ხო და აღარ გადმოიყურება. ადამიანის გულიც ეგრეა. როცა გაბრაზებული ხარ, უნდა დააფარო თავსახური და მერე ცოტ-ცოტა უნდა თქვა. ის რაც არ გადმოაფრქვევს რაღაცებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი. აბა სალიკო დამეღალა, მაგრამ ცოტასაც მოითმეს, მაგარი გოგო. ეს უკვე დიდი გოგოა, იცით, 3 წლისაა და 3 წლისები დიდი გოგოები არიან საერთოდ. ხო? 3-ისებიო დიდები არიანო, ესე ამბობს ხოლმე. არ დაუჯეროთ. კიდე რა ვთქვათ, აბა? რას ვთქვით? აბა? აბა გისო. მაგალითად ვიღაცა რომ ჩაგრავს და არავინ არ ყავს რომ დაგეხმაროს და თავს რო ჩახრიდა როლს მენე როგორ სიტყვებს გეძახის რა უნდა გავაკეთო? უც არ უნდა რომ არ ეიქო. როგორ არავინ არ ყავს, ჩვენ უფალი ყველას ყავს. ზოგჯერ აი წმინდა მამები როგორ გვეუბნებიან, იცი? როდესაც ადამიანს არ ესმის შენი, ღმერთს უნდა ელაპარაკო. ღმერთს უთხარი, აი ღმერთი დაალაგებს, აი მლოცვას იცი რა მხელა ძალა აქვს. მე მაგალითად გამომიცდია, რომ ადამიანს რაღაცას ეუბნები ერთხელ, ორჯერ, სამჯერ და ვერ იგებს. და მე აღარ ეუბნები, მაგრამ ლოცულობ მისთვის. და აკეთებს ისე, როგორც ეუბნეოდი და არ აკეთებდა. გესმის, აი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ გულში ილოცა. აი დილის ლოცვებში ხა ვინც ლოცულობს ხოლმე დილას აღამოს. იქ არის ერთ-ერთი მუხლი, სადაც ჩვენ ვლოცულობთ, ესე წერია, მოძულეთა და მაჭირებელთა ჩვენთათვის. ანუ ვისაც უძულ ვართ, ვინც გვაჭირებს, ანუ თქვენი სიტყვებით რო თქვა, ვინც ჩაგრავს, მისთვის ლოცულობ, რომ მას ბოროტი განშორდეს და ის კეთილი გახდეს. შენ რომ მისთვის ლოცულობ, ეგ იმას კი ანიშნავს, რომ მას სიბოროტეში აძლიერებ, არა? ზოგს ეგრე გონია, იმიტომ ვთქვი ახლა. შენ რომ მისთვის ლოცულობ, მისგან ეს სიბოროტე უნდა წავიდეს და უნდა ღმერთს დაუბრუნდეს, განიკურნოს, შენ ამისთვის ლოცულობ. ამიტომ აი თუ ვინმე არის ისეთი, რომ თქვენ ჩაგრავთ, გავიწროებთ, ცხოვრებას გირთულებთ, განსაკუთრებით ილოცეთ მისთვის და ნახავთ, რომ თქვენი ლოცა აუცილებლად შეეწევა. თქვენი ღმერთზე მინდობა უკვალოდ არ ჩაივლის. ესე იგი, ადამიანი რამდენადაც ღმერთს ენდობა, ღმერთი თითქოს მოვალე ხდება ამ ადამიანს. ეხლა განა ჩვენ ეგრე არა ვართ, აი ლიზა, ვინმე რო გითხრას, ლიზა, შენი იმედი მაქვს. აი რაღაცა პროექტს ვაკეთებთ ხოლმე სკოლაში. შენი იმედი მაქვს, რომ შენ დამეხმარები და უშუალოდ შენ კარგად ერკვევი, ხო არის პროგრამა PowerPoint-ი, ხო არის? და დაუშვათ შენ კარგად ერკვევი, რომ სლაიდები გაუკეთო. ის ვერ ერკვევა. შენ გეუბნეო, ლიზა, შენი იმედი მაქვს და შენ რადგან ამას გეუბნევა, შენი იმედი მაქვს, თითქოს მოვალე ხდები, აი მოვალედ გძნობ თავს. აი ასე რო ეთქვა, ლიზა. ასე რო ეთქვა. ლიზა, შენი იმედი კი არა მაქვს. მაგრამ მაინც საბათ თუ რამეს მოახერხებ, ხო მოახერხებ. თუ არა და მე მაინც შენი იმედი არა მაქვს. მაშინ უფრო მოვალედ იგრძნობდი თავს, თუ რო ეთქვა, ლიზა, შენს იგით გზა არა მაქვს.
შენი დახმარების იმედი მაქვს. ხო უფრო პასუხისმგებლობას იგრძნობ. ჩვენ როდესაც ღმერთს ვეუბნებით, უფალო, შენ ახარ ჩვენი შემწე. მე ვერაფერს ვერ ხვდები, უშენოდ ვერაფერს ვერ გავხდები. თითქოს აი წმინდა მამები ამბობენ ეს თორე ჩემი სიტყვები კი არ არის. ღმერთი შენს გამო მოვალე ხდება, იმიტომ რომ შენ ენდობ იმას. გესმით აი და ღმერთი თუ ჩვენს მხარეს არის, მაშინ ვიღას შეუძლია რაიმე დაგიშაოს. იმაზე დიდი ვინ არის? ამიტომ აი ეს იმედი ყოველთვის გვახსოვდეს და ყოველთვის გამოიყენეთ. შენ თუ ცხოვრობ ისე, თუ მართლა ქრისტე გიყვარს და ქრისტიანულად ცხოვრობ, ის შენი ცხოვრების წესითაც ბევრ ამის ისწავლით. და თუ შენ ეგრე არ ცხოვრობ, როგორც ქრისტიან შეშვენის, რამდენიც არ უნდა ელაპარაკო, ვერავის ვერაფერს აუხსნი. იმიტომ რომ შენ სიტყვებს ძალა არ ექნება. ძალა ჩვენ სიტყვებს მაშინ აქვს, როცა ჩვენ ისევ ცხოვრობთ, როგორც ვლაპარაკობთ. აი მაგაშია საქმე. Şerest. Salikom. Bavshoma eti leksi gvitxra salikom. Da etqvi. Არა, მართლა კი არა თქოს, უბრალოდ ეგრე ეტყობათ თვალებში. შენ რომ ეკლაში მეხუთე? ეგრე ჩუმოთარია ბავშვები. და საბედნიერება იქნება მამა. რომ კონდეთ ამას გაბატონებდი. საწავლეთ, სადმოგითხოვოთ ვის უთხრათ. ეხლა ჩუმად იმიტომ არიან, ნეტა გაკვეთილებზე არ დაგვაბრუნონ და ცოტა ხანი აქ ვიყავ. Çumat kısmı. Tamam ya gayet doğru. Arkadaşlarla geldi. Gayet doğru. Zarien gayet ne bak kuşun boydan sonra. Ve tam sıkıntı o. Religiye kavli. Zarien kargi. Zan saygısı uzak sürdü იმიტომ რომ ესე იგი აი შეუძლებელია ადამიანმა ღვთის შესახებ გაიგოს რაღაცა და გულში არ მოხდეს და აი ღვთის სიტყვის მოსმენა შეუძლია რომ გულში ის სიხარული შემოიტანოს. ეგ არის აქ თავარი. ეგ არის აქ თავარი და იმიტომაც ადამიანი ხვდება რა არის მართლა ღირებული, რა არის მართლა ძვირფასი. და ამიტომაც არიან ალბათ ჩუმად. თან უფალზე რო საუბრობ, უფალი არის ცენტრი. და ალბათ იმიტომაც არიან ჩუმად და წყნარად ხუსანი. ასე რომ ეცადეთ ვინმე დაჩაგრულს რო ნახავთ, გვერდში დაუდგეთ. ეგ იქნება თქვენი ვაჟკაცობა. და ყველაზე ცუდი ისაა, რომ ხშირად იმიტომ ჩაგრეალხული ადამიანებს, აი მაგალითად ფიზიკურად რო არ მოსწონთან, რო არ აქვს რამე შესაძლებლობა. ანუ ღარიბი როა? მე რა, სიღარიბე ბავშვებო, სულაც არ ნიშნავს, რომ ადამიანი ცუდია. არც კი, ცოტა ხანს მოიწმინე მაგ ცოტაც. ანუ ნახეთ როგორ არის. არც სიმდიდრე არ ნიშნავს თავისთავად იმას, რომ ადამიანი ან ცუდია, ან კარგია. არც სიღარიბე არ ნიშნავს, რომ ან ცუდია, ან კარგია. რამდენი შემთხვევაა, რომ ადამიანი მდიდარია, მაგრამ ძალიან ღირსეულად ცხოვრობს. სიმდიდრე არ აფუჭებს ადამიანს დაუშვათ აი მე იმ ადამიანზე ვამბობ, ვინც ღირსეულად ცხოვრობს, ვისაც სიმდიდრე არ აფუჭებს. არ ფიქრობს, რომ ეს მარტო ჩემია. ზოგჯერ ადამიანი მდიდარი როა, ფიქრობს, რომ თუ ღვთის მოყვარია ეს მდიდარი, ფიქრობს, არა, ეკლესიაზე კი არ არის საყვარელო საქმე, რაზეა, ეცი ფიქრობს, რომ ეს სიმდიდრე მარტო ჩემი კი არ არის. გაიხედავს გაჭირებულ მეზობელს დაინახავს, ნათესავს, მიეხმარება, მაგრამ არის ისეთი მდიდარი, რომელიც მარტო თავის თავზე ფიქრობს და ფიქრობს, რომ ეს მარტო ჩემია. კი ბატონო.
და ზოგი ღარიბი კიდე ნახე შეიძლება ღარიბი იყოს მაგრამ ღირსეულად ცხოვრობდეს ზოგი ღარიბი შეიძლება ღარიბი იყოს მაგრამ უღირსად ცხოვრობდეს ანუ მარტო სიღარიბე კი არ არის ან კარგი ან ცუდი არც სიმდიდრეა თავისთავად ან კარგი ან ცუდი აი მაგალითად სახარებაში არის ერთი ასეთი ამბავი ცხოვრობდა ერთი მდიდარი კაცი რომელიც ყოველდღიურად ძვირფასად იკვებებოდა ძვირფასი შესამოსელი ეცა ამასთან ერთად მის ჭიშკართან იწვა გლახაკი ლაზარე რომელსაც არაფერი არ ქონდა ერთიანად დაწყლულებული იყო ძაღლები მოდიოდნენ მის წყლებს ლოკავდნენ მოკვდა მდიდარი და დამარხეს და ჯოჯოხეთში გაახილა თვალები ლაზარე როდესაც გარდაიცვალა ჯერ ლაზარე გარდაიცვალა ეს ანგელოზებმა წაიყვანეს სამოთხეში სასუფეველში წაიყვანეს ეხა ეს მდიდარი ევედრება მამამთავარ აბრამს მამაო აბრამ გამოგზავნე ლაზარე რომ წყალში ჩააწოს ერთი თითი და ენა გამიგრილოსო იმდენად ვიტანჯები აქ ცეცხლის ალით და მამამთავარმა აბრამმა უთხრა რომ შვილო გაიხსენეო შენო შენ ცხოვრებაში უკვე ყველაფერი მიიღეო ანუ ყველაფერი საუკეთესო გქონდა ლაზარე კი ითმენდაო ყველაფერს ლაზარეს არ ქონდა არაფერი მაგრამ ნახეთ რა არის თავარი მდიდარი იმიტომ კი არ დაიღუპა და ჯოჯოხეთში იმიტომ კი არ მოხდა რომ მდიდარი იყო არამედ იმიტომ რომ ამ სიმდიდრეს არასწორად იყენებდა ლაზარე იმიტომ კი არ ცხონდა რომ ღარიბი იყო ლაზარე ითმენდა იმას რაც არ ქონდა იმიტომ გადარჩა ძალიან ბევრი რამე გაუკეთა თავის მოსახლეობას ძალიან ბევრი რამე ღირსეული ადამიანი. მამა გაბრიელს ერთი საწოლი ქონდა და იმ საწოლზე ხატები ელაგა და თვითონ ხეზე იყო. მამა გაბრიელი საერთოდ ესეთი განსაკუთრებული მოღვაწე იყო. ხო და თავარია რომ შენ რაც გაქვს რაში იყენებ? რისთვის იყენებ? ხო აი და დავუშვათ აი დაბადების დღე გაქვს. მოგიტანეს საჩუქრები. მოგიტანეს საერთოდ ესე მაინც და მაინც საჩუქრებს კი არ უნდა ელოდებოდე, უნდა ცდილობდე რომ შენ აქეთ ვინმე გაახაროთ. თუნდაც შენს დაბადების დღეზე რომ ეს როდესაც ჩუქნი, წმინდა პაისი ათონელი ამბობს, შენ სულიერ სიხარულს განიცდი. როდესაც შენ ჩუქნიან, მაშინ ხორციელად გიხარია და სულიერი სიხარული გაცილებით აღმატებულია ხორციელს. ანუ როცა ჩუქნი, უფრო მეტად გიხარია. და დავუშვათ ორი ერთნაირი სათამაშო გაჩუქეს რაღაცა. ორი ერთნაირი ბლოკნოტი, კალამი. შენ კი არ უნდა იფიქრო, მოდი ამას რო დავხარჯავ, მერე მეორეს. უნდა იფიქრო, იქნება ერთი სხვისთვის არის. ვისაც არ აქვს. აი გიქნებოდა სწორი. რო დაფიქრებულიყავ, რატომ მაინც და მაინც ამდენი სათამაშო? იქნებ გავიხედო, ვიღაცას არ აქვს, ვიღაცას კალამი არ აქვს, ვიღაცას სახატავი რვეული არ აქვს, თუ სხვა ამგვარი. აი ამაზე უნდა იფიქრო. შეიძლება. ეგრეც ხდება. მაგრამ საერთოდ სხვაზე ლაპარაკი ადვილია. საკუთარ თავზე არის თავარი. ეხლა ჩვენ რაც მოვისმინეთ, ჩვენ თუ ვიფიქრეთ, რომ ეს სხვაზეა ლაპარაკი, ჩვენ ამისგან სარგებელს ვერ მივიღებთ. თუ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს შეიძლება ჩვენ გვეხებოდეს, მაშინ სარგებელს მივიღებთ. აბარა, ყველა თავის თავზე უნდა მივიღოთ. ჩვენ რო დავუშვათ სახარებას ვკითხულობთ, წმინდანთა ცხოვრებას თუ ქადაგებას ვისმენთ, უნდა ვიფიქროთ, რომ ეს ჩვენ ხო არ გვეხება ნეტ, ან რამდენად გვეხება, როგორ ანაირად. ჩვენ თუ ლაპარაკობთ დავუშვათ სიძუნწეზე და გაგვახსენდება, რომ აი ზუნწი ადამიანია და იმაზე ლაპარაკობს, ჩვენ აქედან სარგებელს ვერ მივიღებთ. ჩვენ უნდა ვიფიქროთ, რომ იქნებ სადმე ჩვენ დაგვენანა რაღაც. იქნებ სადმე ჩვენ დაჩაგრულს ვერ დავეხმარეთ. იქნებ ჩვენ დავჩაგრეთ ვინმე სადმე. შეიძლება ადამიანმა ყველაფერი ზეპირად იცოდეს, მაგრამ არაფერს არ აკეთებდეს.
შეიძლება ადამიანმა ცოტა იცოდეს, მაგრამ იმ ცოტას გულმოდგინედ ასრულებდეს. მომართალი. შეიძლება ბევრი იცოდეს და ამ ბევრის გაკეთებას ცდილობდეს. თუ არ აკეთებ, მარტო ცოდნა არ გარგებს. შეიძლება იცოდე, რომ მოწყალება კარგია, მაგრამ არავის ეხმარებოდე. შეიძლება იცოდე, რომ დაჩაგრულის გვერდში დგომა კარგია, მაგრამ არასოდეს ხმას არ იღებ. ერთხელ ასეთი რამე მოხდა. სამართლის ლექცია იყო. ჩვენ ხო გაკვეთილები გვაქვს. უნივერსიტეტში სტუდენტებს ლექციები აქვს, ხო და სამართლის ლექცია. სამართალზე სწავლობენ ბავშვები. ლექტორი ეკითხება, რა განსხვავებაა სამართალსა და სამართლიანობას შორისო. იქ ბავშვებმა სხვადასხვა აზრები წამოაყენეს და შენ რა ქვია? სოფო. ადგა დაუშვათ ეხა მე რო ვთქვა, რომ სოფოს რო ვთქვა, რომ ადექი და დატოვე აუდიტორია მეთქი. დატოვე კლასი და გააგდო აუდიტორიიდან. ჩვენს ხო კლასები ქვია ჩვენს ოთახებს და იქ აუდიტორია. გააგდო აუდიტორიიდან. არაფერი მიზეზი არ ქონდა. უბრალოდ ეხა როგორც მე არ ქონდა, უსამართლოდ გააგდო. და რო დამთავრდა ლექცია, ბავშვებს ეკითხება. მე რომ სოფო გავაგდეო აუდიტორიიდან, მე სწორად მოვიქეციო? არა უთხრეს. აბა რატო ხმა არ მოიღეთო? თუ იცოდით რომ მე უდანაშაულოდ გავაგდე, რატო ხმა არ მოიღეთო? და მე ნახე რა უთხრა. სამართლიანობა ის კი არ არის, იცოდე მხოლოდ რა არის სწორი და რა არის არასწორი. არამედ რომ იცი, შენ სიმამაცე გჭირდება, რომ ეს გამოხატო და გააკეთო. შენ რო იცი, რომ ვიღაცა იჩაგრება, მარტო ის რომ შენ აწონდაწონო, იჩაგრება თუ არ იჩაგრება, ეგ კი არ არის სწორი. შენ რო დაუდგე გვერდში, ეგ არის სწორი, ეგ არის სამართლიანობა. თქვენ გამოშვებული ტექნი რომელიც კედლის მიღმა, კლასში რო ერთით ჩაგიდნენ და გურამს რო ჩაგრით. მე ყველა გვერდში დაუდგა, კი ბატონო. ეგეც ზუსტად მაღაზია, ჩაგვრაზე. ხო და იყავით ის პირველი, ვინც დაჩაგრულის გამო ხმას ამოიღებს. იყავით ის პირველი და მე მეორეც გამოჩნდება, მე მესამეც და უფალი ამბობს, სადაც 2 და 3 შეიკრიბება ჩემი სახელითო, მეც იქ ვარ მათ შორის. ეგ იცი რას ნიშნავს? თუ 2 ადამიანი გაერთიანდება, რომ მესამე დაიცვას, ღმერთიც იქ არის და სადაც ღმერთია, იქ ყველაფერი კარგად დამთავრდება. ამის ჩვენ უნდა გჯეროდეს და უნდა გააკეთოს ეს ადამიანი. მითი რამდენი წერე დაგჭირ, მითი კიდე შემოვარ. რა ქნას დაიღალა. დიდი გოგოა და დაიღალა, დიდი გოგოა და დაიღალა. პლატონი ასეთ რამეს ამბობს. 4 რამე მაკვირვებს ადამიანში და ერთ-ერთი ეგეც არის. როცა პატარა არისო, დიდობა უნდაო. ახლა სალიკო დიდი გოგოა, დიდობა უნდა. როცა დიდიაო, პატარაობას მისტირისო. ახლა ეს სიტყვაზე ცოტა ასაკიან ადამიანს რო უთხრა, როგორ ახალგაზრდულად გამოიყურები? გავხარდებ. ძალიან გაუხარდებ. ან ასაკს უთხრეს და საერთოდ არ მეკითხება. აი როგორ ახალგაზრდულად გამოიყურება, ჩემი კლასელის დედაა და როგორ ახალგაზრდულად გამოიყურება. შალიკო კიდე ნახეთ როგორი დიდი გოგოა. დიდი გოგოა. კიდე რას ამბობს, იცით? ადამიანებიო ისე ცხოვრობენო, რა მიკვირსო. თითქოს არასოდეს არ მოკვდებიანო. და ბოლოს ისე კვდებიანო, თითქოს საერთოდ არ უცხოვრიათ ამ ქვეყანაზე. ანუ არაფერი არ გაუკეთებიათ, გესმით? ტყუილა ჩაიარა ამ ადამიანის ცხოვრება. ეხლა რომ ჭამდა, რომ სვამდა და რო ეძინა და რო ერთობოდა, ეგ არ ითვლება. იმის იქით რაღაცა რო უნდა გააკეთო, მაგაზეა ლაპარაკი. კიდე იცი რას ამბობს, რა მაკვირვებსო? ესე იგი ადამიანებიო, მთელ ჯანმრთელობას ხარჯავენ იმაში, რომ ფული მოიპოვონ. და ბოლოს ეს ფული აღარ ყოფნით, რომ დაზიანებული ჯანმრთელობა აღიდგინონ. ამიტომ იქა ზომიერებაა საჭირო, ზედმეტი არაფერი არ ვარ. ზომიერება ყველაფერში კარგია. უზომო არაფერი არ ვარ.
ეს ზომიერებაც არის სათნოება, სიკეთე. აი ადამიანს რამდენადაც კარგი რამე არ გქონდეს, მაინც არ დროს იქნება ხმაყოფილი, მაგალითად ადამიანს ყველაფერი ჰქონდა. ედემში, მაგრამ ერთი ხილია უკძალეს მარტო და ხო და იმასაც კი ბატონო. აი მან რა არის, იცი? მან ზომიერება იცი რა არის? რაც გაქვს, იმით იყო კმაყოფილი. ეგ არის ბედნიერება. კი ბატონო. კი ბატონო. ზოგს შეიძლება აი დაუშვათ ზამთარია და ხელთათმანები არ გაგდა ქციო და გაიხედო და ნახო ვიღაცას ხელი არ აქვს. გესმით რაზეა? იმას ხელთათმანი კი არა, ხელი არ აქვს საერთოდ. აი მაგაზეა ლაპარაკი. შენ შეიძლება როცა რაღაცა გაქვს და კიდე უფრო მეტი გინდა, ყოველთვის უბედური ხარ. კიდე უფრო მეტი, არასდროს ბედნიერი და კმაყოფილი არ ხარ. შენ მაგალითად ზამთრის აღაცმენია, ზოგს მარტო ზამთრის გამთაში ამიტომ აი მამა გაბრიელი ასეთ რამეს ამბობს. აი წაღან გოგონამ რომ მამა გაბრიელზე თქვა. დაიწყეთ ღმერთისთვის მადლობის გადახდა იმისთვის, რაც გაქვთ და ღმერთი მოგცემთ იმას, რაც არ გაქვთ.